იყო ერთი კაცი, რომელმაც სულ რაღაც 8 წლის ასაკში მედიტაციებით დაიწყო სამყაროს შეცნობა. მაშინ როცა მისი თანატოლი გოგობიჭები სილაში თამაშით და წყალშეჭყუმპალაობით ერთობოდნენ, იგი საათობით იჯდა მდინარის ნაპირას და გონების თვალით შეიმეცნებდა სამყაროს ჭეშმარიტებებს და საიდუმლოებებს. გავიდა წლები. იმ ასაკში, როცა სხვები ძლივს აღწევენ გონებრივ სიმწიფეს, მან სრულად შეისწავლა ფილოსოფია როგორც მეცნიერება და ყველა დიდი რელიგია. შექმნა ნაშრომები და დაწერა წიგნები, რომელთა ავტორობა ძნელად თუ შეიძლება მიეწეროს ადამიანის ხელს. სოფლიოს მრავალ ქვეყანაში გაიჩინა ათეულობით მილიონი თანამოაზრე და მიმდევარი, რომლებიც უარს ამბობდნენ ამ ქვეყნიურ ყოფიერებაზე და საკუთარ ცხოვრებას უძღვნიდნენ მას. ამ არამიწიერ და თავზარდამცემ გენიას ერქვა ბჰაგვარ შრი რაჯნიში, იგივე ოშო. მისი სახელი ოკეანეში განზავებულს ნიშნავს. ოშოს ფილოსოფია, სოფლმხედველობა და აზროვნების სიღრმეები კარგად ჩანს მის ფილოსოფიურ მისტიკურ წიგნებში. მდოგვის მარცვალი, ცარიელი ნავი, სიკვდილი და სიცოცხლე, ნარინჯისფერი წიგნი, ტანტრა, უმაღლესი შემეცნება, შეშლილის ჩანაწერები, ბუდა, გულის სიცარიელე, სექსიდან სუპერცნობიერებამდე, ძენის ათი ხარი, საიდუმლოთა საიდუმლო. ცნობილი ფრაზები და გამონათქვამები ამოკრებილია ოშოს სხვადასხვა დროს დაწერილი წიგნებიდან, საჯარო გამოსვლებიდან და ქადაგებებიდან. ცხოვრებისგან იღებ იმას, რასაც თავად აძლევს სამყაროს. თუ არაფერი გაქვს გასაცემი, მაშინ ნუღარც ელოდები რაიმეს მიღებას. არა აქვს მნიშვნელობა ხარ თუ არა სხვაზე ლამაზი, სხვაზე ძლიერი, სხვაზე მდიდარი ან გავლენიანი. ეს ყოველივე უმნიშვნელოა. უმთავრესია ხარ თუ არა ბედნიერი. გააცნობიერე, შენ ცხოვრებაში არსებობს პრობლემები, თუ თავად ქმნი მათ. იყავი ბუნებრივი და იქნები ლამაზი. ისწავლე სიცილი და არა დაცინვა. ჩემთვის გულწრფელი სიცილი ისეთივე წმინდაა, როგორც ლოცვა. სასოწარკვეთილებაში ადამიანი მაშინ ვარდება, როცა აქვს მოლოდინი და იგი არ მართლდება. ნუ იცხოვრებთ მოლოდინის რეჟიმში და სასოწარკვეთილება არასდროს შეგიპყრობთ. იყო ცოცხალი, ეს სამყაროს საჩუქარია, ხოლო იყო ბედნიერი, ეს შენი არჩევანია. სამი რამ ქმნის თქვენგან უბედურ ადამიანს: წუხილი წარსულზე, შფოთვა მომავალზე და უმადურობა აწმყოზე. შეცდომა გაკვეთილია, დაუშვი ბევრი შეცდომა, მაგრამ გახსოვდეს, არ ჩაიდინო ერთი და იგივე შეცდომა ორჯერ. თუ შეძლებ შენს ირგვლივ შექმნა მშვიდი, ბუნებრივი და ლამაზი გარემო, მაშინ ადამიანებისთვის შენთან ურთიერთობა იქნება საჩუქარი. როცა ისწავლი დამაჯერებლად არას თქმას, მაშინ დაედება ფასი შენს კის. სჯობს იყო ბედნიერი იმით, რაც გაქვს, ვიდრე უბედური იმით, რაც არ გაქვს. არააგრესიული ადამიანი ყოველთვის შინაგანად ძლიერია. მამაკაცის ყველაზე ძლიერად შთაგონება შეუძლია მასზე უკიდეგანოდ შეყვარებულ ქალს.
სექსი აახლოებს სხეულებს. სიყვარული გულებს. ხოლო მეგობრობა მონათესავე სულებს. ჭეშმარიტის სიყვარული ცოცხლობს გულში. ასხივებს თვალებიდან. და მჟღამდება ქმედებებში. და ბოლოს. გასინჯეთ ოკეანის წყალი დედამიწის სხვადასხვა ადგილას. იგი ყველგან მარილიანია. გასინჯეთ ჭეშმარიტება ბიბლიიდან, ვედებიდან, თალმუდიდან, თორადან, ყურანიდან. იგი ყველგან ერთია. ოშო. გამოცდილებით და გაცნობიერებით შენ გადიხარ საზღურებს მიღმა.